გადაცემა ზოგჩან თეს წარმოგიდგენთ ტურისტული კომპანია Voyager 365. შექმენი შენი დაუვიწყარი მოგონებები. Ჩამოვედით ვენის საერთაშორისო აეროპორტში, მშვიდობით. უნდა გვაწვალოს ფონს პასპორტ კონტროლზე. მაგრამ ყველაფერი არ გაჩაიარა. სადა რიგი დაიჭირეთ და ყველაფერი მოწესრიგებულად ჰქონდეთ. შენგენის წევრ ქვეყნებში მოგზაურობისას აუცილებლად თან უნდა იქონიოთ ბიომეტრიული პასპორტი. სამოგზაურო დაზღვევა. უკან დასაბრუნებელი ბილეთი. სასტუმროს ან აპარტამენტის ჯავშნის დამადასტურებელი დოკუმენტი. და სახარჯო თანხა დღეზე 50 ევროს ოდენობით. ჩამოვედით. შემოვედით ვენაში. ეხლა ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ გავარკვიოთ როგორ უნდა მივიდეთ ჩვენს სასტუმროზე. ალტერნატივა არის ესეთი, ან ავტობუსი, ან ტანკერი, ავტობუსი ფრის 5 ევრო, თუ ბევრი ხარ საკმაოდ სოლიდური თანხა გამოდის და შეიძლება ტაქსიდანაც კი არჩიოთ წასვლა. ტაქსი ღირდა დაახლოებით 40-45 ევრო. რაც არის ძალიან ბევრი. მარტო თუ ხართ ან ორნი მიტრიზეს ბიუჯეტური ტურისტი თუ ხართ და ჩვენ მიყვეთ ავტობუსი რომელიც ის ცენტრისკენ 8 ევრო დაფიქსა და მე ვირია მაგრამ ეგონი ველოდებოდი ხო გიორგი პოსტივის გადამღები ჯგუფი მიდის პოსტ გაიგეთ, დასაპირებთ ინტერნეტის თვალსაზრისით. ინტერნეტი საკმაოდ ჭირს ჩემში. არის თითქოს უფრო Wi-Fi. ფანტომური Wi-Fi-ებია, რომელსაც რეალურად შედიხარ არ არის. მარიამ, რა ქვია შენ ჰოსტელს თუ სასტუმროს? ეგ არის მორა დარწმუნებული არ ხარ? ჩემი პატარა არის ბარი ვენის საბურთალოზე ვცხოვრობთ. რო ჩამოყალ რა უნდა ქნა ეგრევე? სუპერმარკეტს და სახლისთვის იყიდო ელემენტარული საკვები. ყველა სახლთან, ყველა ჰოსტელთან, ყველა უბანში ძალიან ბევრი სუპერმარკეტია და ამიტომ ზედმეტად უნდა იხარჯებით საუზმეზე და სადილზე. და რაც ეკონომია, ბირას არის ყველაფერი დაკეტილი და 6 საათის შემდეგ არის ყველაფერი დაკეტილი. რუდი, ყველაზე მნიშვნელოვანი რუდი. ესე რენდომ ვიღებ სხვადასხვა ლუტს და ვიმედოვნებთ რომ ყველა გამოდგება კარგი. 59 თეთრი. რა შეიძლება ქართული ლარისა და ევროების კონვერტირებას დიდი სტრესია ეგ. მაგას მიგზავთ. ნუ წარმოიდგეთ ახლა ეს 4 ევრო რამდენია ლარებში. მარიამ, ფლორის ლავა. დაიხრებ გასკნება. გადარჩი. აი ეს და შოპინგარი პრინციპში 4 ადამიანს რომ გააცხობს 2 დღის განმავლობაში თავის საუზმია ყველაფერი კიდე უფრო მეტის დაჯდა 55 ევრო გამოვედით სასტუმროდან და ჯერჯერობით მოგითხათ ხარ რომ ბოლომდე ხვდებით რომ ვენაში ვართ, მოგატყუებთ. მივიწევთ ცენტრისკენ, სადაც რაც უფრო მეტს გავივლით, უფრო გავენდება ქალაქი. წავედით. ვენაში. ჯავახიშვილის უნივერსიტეტი ლამაზესი. ძალიან ლამაზია და ამ ლოკაციას რეკომენდაციას უწევთ. უნივერსიტეტის წინ არის ერაზმო ედანი. ო ბატონო. ეს ადგილი აუცილებლად უნდა მოინახულოთ, იმიტომ რომ ორი ულამაზესი შენობა უყურებს ერთმანეთს. ჰოპბურგის ვენის თეატრის პირდაპირ არის აი ესეთი ულამაზესი შენობა. მერია.
რომელსაც ვერ ხვდები რა, უფრო მეტი სიმწვანეა თუ უფრო მეტი შენობა. დაახლოებით საათ ნახევარი ხა? ჩვენი დანიშნულების ადგილი არის ხეთქმაზონი, მაგრამ ვერაფრით ვერ ვიახცეთ, იმიტომ რომ გზაში შემოხვდა ძალიან ბევრი საინტერესო ადგილი. ძალიან რთულია გადაწყვეტილების მიღება, რომელ მხარეს წახვიდე. საითაც გაიხედავ, ყველგან გუნდა საწყვეტი რაღაც ხდება. ანუ იქაც გინდა წახვიდე, იქაც გინდა წახვიდე, იქაც გინდა წახვიდე. ლამაზესი ადგილიდან შემოდიხარ და ხვდები კიდე უფრო ლამაზეს ადგილზე და ეს ადგილი არის რა ამან? საპრეზიდენტო რეზიდენცია, სადაც ის იღებს ოფიციალურ დელეგაციებს. ამ მისამართსაც ჩვენ ვწევთ ძალიან ძალიან მყარ რეკომენდაციას. ხო გონიათო სადღაც მუზეუმში ვართ, მაგრამ არა. ქუჩაში ვართ. პატრიალდი? ა? ჩვეულებრივი ქუჩა. აი ამ ულამაზეს პრინციპში სასახლეში არის განთავსებული სისის მუზეუმი. საიმპერატორო საჯინიბო, რომელიც ალკე სალაპარაკოა. და აი ეს გამოხვალთუ არა? თავს ამოყოფ მარიამ სად? გუჩის, ლაგერფილდის, როლექსის და სხვა ბრენდული სამყაროები. კიდევ ერთი აღსანიშნავი ფაქტია, რომ ერთ მოედანზე თავმოყრილია სხვადასხვა ეპოქა, სხვადასხვა არქიტექტურა და სხვადასხვა ესთეტიკა. სასტუმროდან გამოვედით სტეფანს დომის სანახავად. ანუ ჩვენი პირველი ლოკაცია და დესტინეიშენი იყო სტეფანს. რამდენი საათი ეძაში ვარ? 2 საათი ნახევარი აუცილებლად. ე, შორს კი არ არის სასტუმროდან. ანუ სასტუმროდან იყო კილომეტრი და 600 მეტრი, მაგრამ ვერ მივედით. როგორც თქვა, დაღამდა და მოვახციეთ სტეფანს დომამდე. მიმიყვანე თვალებახვეულიო, რომ შდაბეჭდილებავ ბოლომდე. შევიძნო, მოვედით მარიამ და გაახილე და შეხედე. ყველაზე მაგარი არის ის, რომ ტაძარი არის ღია და ეხლა არის უფასო შეს. კი, შესვლა არის უფასო.